საღამოშვიდობის მოგესალმებით ეთერშია მთავარი სივრცე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა იქნება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება 2008 წლის ომზე, ხოლო ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი. მოგესალმებით ბატონო პაატა, დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. მოგესალმებით საღამოშვიდობის. მეტისმეტად მნიშვნელოვანი საქმე დასრულდა, ფაქტობრივად 12 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა სამართალწარმოება და შესაბამისად ჩვენ გარკვეული, ესე იგი, ტაქტიკური წარმატება, თუ შეიძლება ასე ითქვას, მოვიპოვეთ. თქვენი აზრით, როგორ იკითხება სტრასბურგის სასამართლოს გუშინდელი ვერდიქტი? კონკრეტულად ეს არის რაღაც სამართლებრივი შეფასება, ეს არის პოლიტიკური შეფასება, თუ ეს არის უშუალოდ ადამიანის უფლებდარღვევების გამოძიების გარკვეული განაჩენი. უაღრესად მნიშვნელოვანი დოკუმენტია, ნამდვილად დიდი მონაპოვარია და უკვე აქედან ახალი ეტაპი იწყება. ამ დოკუმენტზე შეიძლება სერიოზული თამამი დაყრდნობა ნებისმიერ დონეზე, პოლიტიკურ დონეზე შეიძლება და სამართლებრივ დონეზეც. ადამიანის უფლებები არის წამყვანი კომპონენტი, მაგრამ როგორც კი ადამიანის უფლებების სეგმენტი დასრულდება, ეს ალბათ 1 წლის განმავლობაში განსაზღვრულია, რომ კომპენსაციები უნდა გადაეხადოს დაზარალებულებს, ადამიანის კომპონენტი შესუსტება, დაიხურება, მაგრამ დარჩება პოლიტიკური და სამართლებრივი. ამიტომ ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა სტრასბურგის სასამართლოს ოფიციალურად ქვია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, ანუ ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული. ეს სასამართლო არავის ციხეში არ უშვებს, არავის არ დევნის, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამ სასამართლოს მთავარი ფუნქციაა დააფიქსიროს ევროპის საბჭოს ქვეყნების წევრებს სახელმწიფოებს შორის, წევრებს სახელმწიფოებში ირღვევა თუ არ ირღვევა ადამიანის უფლებები და თუ ირღვევა ვინ არის პასუხისმგებელი და ვის შეეძლო რომ ადამიანის უფლებები არ დარღვეულიყო. ესა ძალიან ესეთი თუ შეიძლება ასე ითქვას, ძალიან ეს რეზუმე. კი ბატონო. ვინაიდან რუსეთის და საქართველოს არის ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფოები და ისაც მოხდა 2008 წელს მოხდა საქართველოს ტერიტორიაზე, ბუნებრივია და ომის შემდგომ პერიოდში დაირღვა ადამიანის უფლებები და ბუნებრივად იგულისხმება, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ საქართველოს უნდა მოეგვარებინა, რომ ადამიანის უფლებები არ დარღვეულიყო, მაგრამ საქართველოს თქვა, რომ იქ იყო რუსეთის ჯარები და შეიტანა სარჩელი ამ სასამართლოში და თქვა, რომ მე ჩემს ტერიტორიაზე ვერ ვახერხებდი ადამიანის უფლებების დარღვევას, რატომ? იმიტომ რომ იქ იმყოფებოდა რუსეთის ჯარები და ჩამოაყალიბა სარჩელი გარკვეული პუნქტების შესაბამისად და იჩივლა სტრასბურგის სასამართლოში. მე ვერ ვიცავდი ჩემი მოქალაქეების უფლებებს, იმიტომ რომ რუსეთის საოკუპაციო ჯარები დგა იქ. სასამართლომ 12 წლის განმავლობაში განიხილა ეს თემა და თქვა, მართალია საქართველოს 8 პოზიციიდან 6 მართალია. 2 შედარებით სუსტია და უფრო მნიშვნელოვანი მართალია. მოკლედ, შეგვეშინდება 2-ის. სადაც საქმე ეხება, ესე იგი, ადამიანების სიცოცხლის ხელყოფას, წამებას, პირად თავისუფლებას, გადაადგილების თავისუფლებას და ასე შემდეგ, ეს ძალიან ისეთი მონაპოვარია. მნიშვნელოვნად უფრო, როცა მოგვაყენებები და თავის მნიშვნელობები 8 დარღვევა მაგრამ უშუალოდ ომის საომარი მოქმედებების, მოდით ესეთი ტერმინი ვიხმაროთ, უშუალოდ საომარი მოქმედებების დაწყების ლეგიტიმურობის საკითხი სტრასბურგის სასამართლომ არ განიხილა ცალსახად და ეს რუსულმა მხარემ გარკვეულწილად მიიჩნია თავის გამარჯვებად და ცოტა კომიკური სიტუაცია შეიქმნა, იმიტომ რომ რუსებიც და იქაური პრესაც გუშინდელი ამ ვერდიქტის შემდგომ აღნიშნავდნენ ამ ფაქტს. კონკრეტულად 8-12 აგვისტოს მონაკვეთში სტრასბურგის სასამართლო არ დაითანხმა საქართველოს სარჩელის იმ ნაწილს, რომელიც რუსეთს ამ პერიოდში ჩადენილ დარღვევებზე პასუხისმგებლობის დაკისრებას მოთხოვდა რეალურად და არ არის იქ აღნიშნული ამ ვერდიქტში უშუალოდ საომარი მოქმედებების დაწყების ლეგიტიმურობა. ამას როგორ შეაფასებდით, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში გვახსოვს კარგად ტალავინის დოკუმენტიც, ხო, ეგრეთ წოდებული, რომელიც ესე შემორჩა ისტორიოგრაფიაში, მაგრამ ეს იყო ევროკავშირის უპრეცედენტო გადაწყვეტილება, რამდენიც მახსოვს პირველი ესეთი მასობრივი საგამოძიებო, ესე იგი, კომისია შექმნილიყო
ევროპელი დიპლომატის ჰაიტი ტალავინის თავმჯდომარეობით და იქ პრინციპში ჩვენ ვკითხულობთ, იქ პრინციპში ისეთი რაღაცეებია, რომ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, იმიტომ რომ იქ აშკარად რახსენებია ქართველების ეთნიკური წმენდა, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ რუსული მხარე იყენებდა ამას საინფორმაციო ომის პირობებში, რომ შავი თეთრზე წერია, რომ ღია სამხედრო მოქმედებები დაიწყო ფართომასშტაბიანი ქართული სამხედრო ოპერაციით, რომელიც განხორციელდა ქალაქ ცხინვალსა და მისი შემოგარენის მიმართულებით 2008 წლის 7-დან 8 აგვისტოს ღამეს. ეს არის ამონარიდი ტალავინის დასკვნიდან. ასევე ჩვენ გაგვაჩნია სხვა ამონარიდიც ტალავინის დასკვნიდან, სადაც დასმული არის კითხვა შემდეგნაირად. არსებობს კითხვა იმის შესახებ, იყო თუ არა საერთაშორისო სამართლის მიხედვით გამართლებული საქართველოს მხრიდან ძალის გამოყენება, რომელიც სამხრეთ ოსეთში 2008 წლის 7-8 აგვისტოს ცხინვალის დაბომბვის ოპერაციით დაიწყო. კითხვაზე პასუხია არა. შეცვალა აი სამართლებრივი კონფიგურაცია გუშინდელმა სტრასბურგის ვერდიქტმა, ბატონო პაატა. არა, პირიქით დაადასტურა ეს. ამაზე ნაკლებად ლაპარაკობთ, მაგრამ დაადასტურა სტრასბურგმა გაიმეორა ტალავინის ანგარიშის პოზიცია. თუ ტალავინის ანგარიში იყო ანგარიში, რომელიც შეიძლება კამათი, ანუ იყო ექსპერტების მოსაზრება, ეს იყო უხეშად ვთქვათ ფოტოსურათი, რომელიც შეიძლება გადაიღო დანაშაულზე, ხო? მაგრამ ფოტოსურათში არ ჩანს დამნაშავე, ვინაა. აი, უკვე სტრასბურგის სასამართლომ ამ ფოტოსურათის მაგალითად, ამ ფოტოზე შესწავლით დაადგინა მსხვერპლი და დაადგინა დამნაშავე. მაგრამ სტრასბურგის, ამიტომ სასამართლოებს ზანდი მნიშვნელობა აქვს. სასამართლოები მეტყველებენ, თავისი მეტყველების ენა, ხო? როგორც ეს სამართლებრივი ენა, რომელიც პოლიტიკაში გადადის. ამიტომ არის რაღაც საკითხები, რაზეც გუშინ არც სახელმწიფოს მოხელეებმა და არც ოპოზიციამ აი ამაზე მინდა კითხო, თქვენი აზრით, რამდენად რელევანტური იყო ის რეაქცია, თუნდაც სხვადასხვა მედია საშუალებებში, პოლიტიკურ კლასში, რაც ჩვენ ვიხილეთ გუშინ. ეს იმის რელევანტური იყო, რა დასკვნად გამოვიდა, თუ რაღაც ეიფორიას ჰქონდა თქვენი აზრით ადგილი? ეიფორიის გარეშე არ იქნებოდა, ჩვენ ისეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომ რა თქმა უნდა, 1 2 და 1 კვირა შეიძლება ეიფორია იყოს, ამას ცუდი არაფერი არა ეიფორიაში, მაგრამ რელევანტურიც იყო იქ, სადაც კარგი რაღაცები წერია. მაგრამ რელევანტურიც ბატონო პაატა ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, TV პირველის ეთერში, გუშინდელ საღამოს ეთერში პირდაპირ იყო დისკრიმინაციული განცხადების სალომე ზურაბიშვილის, ბიძინა ივანიშვილის და სხვა მართველი სახელისუფლებო პირების წინააღმდეგ, სადაც წამყვანები ერთხმად აღნიშნავდნენ, რომ აი სტრასბურგის დასკვნამ დაადასტურა, რომ ის ნარატივი არადა ზურაბიშვილს არაფერი თავისი არ მოუფიქრია, მან უბრალოდ გაახმოვანა ის, რაც წერია ტალავინის დასკვნაში, რაც არის ერთგვარი სამართლებრივი შეფასება ამ ომისა. შეგვიძლია აი რაღაცნაირად რო შევადაროთ, ანუ მაყურებელს რო აუხსნათ, ხო? ესე იგი სამართალ წარმოება და ზოგადად შეფასება. რა ინდიკატორებით აფასებს ამას ეგრეთ წოდებული ტალავინის დასკვნა, სტრასბურგის სასამართლო და ასევე რა ვითარება ჰააგაში სამხედრო დანაშაულებებთან დაკავშირებით. მოკლედ სასამართლოს თავის ენა გააჩნია და სასამართლო მეტყველებს ამ პოლიტიკური ენით ან სამართლებრივი ენით. ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც კი სასამართლო გამოიყენებს რაღაც ენას, რაღაც ტერმინს, რაღაც ფრაზას, ეს ხდება კანონი. ტალავინის ანგარიში მკაფიოდ ეგვჟერა ნახსენები თავის ანგარიში, რომ საქართველოს 7-დან 8 აგვისტოს ღამით განახორციელა მასირებული საარტილერიო დაბომბვა ქალაქ ცხინვალისა, რასაც მოყვა რუსეთის მხრიდან არაპროპორციული პასუხი. ანუ ერთ წინადადებაში ორი პოზიცია, საქართველოს დაბომბა ცხინვალი და რუსეთმა ამას უპასუხა არაპროპორციული რეაქციით. ეს არის ანგარიში, რომელიც არ არის კანონი, ეს არის ფოტოსურათი, როგორც თქვი, ხოლო სასამართლომ გუშინ, რადგან არ ლაპარაკობენ ქართული პოლიტიკოსები, დაადასტურა ეს ფრაზა. როგორც კი იწყება ქვია გუშინდელი განცხადება, ეს პრესრელიზის ოფიციალური განცხადება ქვია სტრასბურგის სასამართლოსი, მეორე პარაგრაფი შეგიძლიათ ნახოთ, ანუ დასაწყისშივე იწყება თავები იწყება და არის მნიშვნელოვანი მოვლენები, ასე ქვია პირველ თავს და მეორე პარაგრაფი პირდაპირ იმეორებს ტალავინის ანგარიშს. და ისაც იყო მოსაზრება ტალავინის კომისიისა გახდა უკვე კანონი ყველასთვის. პირდაპირ წერია, რომ 7-დან 8 აგვისტოს ღამით ქართულმა მხარემ განახორციელა ინტენსიური საარტილერიო დაბომბვა
ქალაქ ცხინვალისა, რასაც მოყვა და უკვე აღარ მიორებს სტალინევის ანგარის, უფრო შერბილებული ვარიანტი აქვს უკვე სტრასბურგის სასამართლოს ამბობს, რომ რის პასუხადაც რუსეთმა აფხაზეთისა და აფხაზეთის შემოაქ ამ წინადადებაში და სამხრეთ ოსეთის გავლით, ტერიტორიების გავლით შეიჭრა საქართველოს არასადაო ტერიტორიებზე. იგულისხმება გორის რაიონი და ასე შემდეგ. ანუ ეს დადასტურებულია. მთელი ჩვენი ტრაგედია, ქართული ტრაგედია არის ის, რომ ესეთი აბსოლუტურად გულუბრყვილო და აბსოლუტურად უაზრო კითხვა, ვინ დაიწყო ომი, რომელიც არის შემოგდებული ნაციონალური მოძრაობიდან. ნარატივია, სწორედ ის ნარატივი, რომ რეალურად არ ჩაუღრმავდეთ ალბათ აი ამ კონფლიქტის, ესე იგი, ფესვებს, მის წარმოებას და ასე შემდეგ და ყველაფერი დავიდეს იქამდე, ვინ დაიწყო ომი. ეს არის ის ნარატივი, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ დაამკვიდრა და პრინციპში დღემდე მეტ-ნაკლები წარმატებით სარგებლობს. ხო, ეს იმიტომ რომ ეს თემა არის მეტისმეტად სენსიტიური თემა და ამ თემის გარშემო აი ნებისმიერი, ესე იგი, თუნდაც პასუხის გაცემა იმ კითხვებზე, რომ იქ დაუშვათ ჩვენი სამხედროები რომ მიატოვეს, იქ ათასობით დევნილი რომ გაგვიჩნდა, რამდენი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა, ხო? სრულად დავკარგეთ კონტროლი ახალგორის რაიონსა და კოდორის ხეობაზე. ეს ხო ყველაფერი 2008 წლის ომის შედეგი იყო და სწორედ ამიტომ. ბატონო პაატა, მე თქვენ მინდა კითხოთ ესეთი რაღაცა, უშუალოდ კომპენსაციის გაცემას რაც შეეხება. ხო, ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც დაკარგა იქ თავისი ადგილსამყოფელი, მოხდა მასობრივი ლუთინგი, როგორც ეს წერია, ხო, მარადიორობა, წამება, ტანჯვა და ასე შემდეგ. როგორ უნდა შეფასდეს აი ეს ამის მონეტიზაცია როგორ უნდა მოხდეს და რა პირობებით მოხდება აი ამ ერთგვარი კომპენსაციის გადახდა თუ ფლობთ აი ამ ინფორმაციას, რა თქმა უნდა. არა, ეს ინფორმაციას არ უნდა ფლობთ, გაწერილია პირდაპირ, რომ კომპენსაციის საკითხი გადაწყდება 1 წლის განმავლობაში. ანუ სასამართლო თვითონ სტრასბურგის სასამართლო და სათვალთვალო დაადგინა, ვინ არის პასუხისმგებელი იმაში, რომ ადამიანის უფლებები ირღვეოდა. სასამართლომ დაადგინა, რომ ადამიანის უფლებებს 12 აგვისტოს შემდეგ არ ღვევდა ოსი უკანონო ფორმირებები სამხედრო, ხოცავდნენ ადამიანებს, კლავდნენ, აწამებდნენ, აპატიმრებდნენ, უკანონო პატრიოტებში იყო ის რა ქვია, მონური შრომა და ასე შემდეგ და ამას არ ეწინააღმდეგებოდა რუსეთი. ანუ რუსეთი არის რა კი არის სტრასბურგი, რა კი არის ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფო, მას ევალდებულება სადაც არ უნდა იყოს მისი ოფიციალური, თქვათ ასე სტრუქტურები, ჯარი მაგალითად, არა? მათ დაიცვა ადამიანის უფლებები, კი უნდა არღვიონ და ჯარმა, ანუ რუსეთს არაფერი არ ბრალდება, რომ ვიღაცებს კლავდნენ. მაგრამ რუსეთს ბრალდება ის, რომ ვერ უზრუნველყო მის მიერ დაქვემდებარებული ძალების რომ ვინაიდან საქართველოს ჯარები იქ არ იყო და ძალები არ იყო, რუსეთზე გადადის პასუხისმგებლობა. ესა მთავარი თუჩე სტრატეგიული მონოპოლარი ამ დოკუმენტისა და შესაბამისად 1 წლის განმავლობაში პასუხი თქვენ კითხვაზე, როცა დადგინდება, უკვე რა კი დადგინდა რეალობა და დადგინდა პასუხისმგებელი, ეხლა დადგინდება, რამდენი უნდა გადაიხადოს. ნახავენ მსხვერპლს და 1 წლის განმავლობაში დადგინდება ადამიანების რაოდენობა და განისაზღვრება მათი სიმძიმიდან გამომდინარე კომპენსაცია. და ეს დაეკისრება რუსეთს, მაგრამ ეს უკვე სხვა თემაა. გადაიხდის თუ არა რუსეთი ამ კომპენსაციას. ანუ ამ ხალხს შეიძლება ვიღაცას უხეშად გაჭირებული გუშინ ტელევიზორებმა აჩვენეს ძალიან ბევრი ამდენი გამწარებული ადამიანია, დაჭრილებია, სახლებში გაუბედურებული ცხოვრობენ, ან საერთოდ არ აქვს სახლები, ცხოვრობენ და უცებ გაიგებენ 1 წლის თავზე, რომ სტრასბურგის სასამართლომ დააკისრა რუსეთს ამ კონკრეტულ ადამიანს გადაუხადოს არ ვიცი სიტყვაზე 10,000 евро პირობითად. და ამ ადამიანს გაუხარდება, ის ამ ფულს ვერ მიიღებს. თუ რუსეთმა არ გადაიხადა. თუ რუსეთმა. და საერთაშორისო პრეცედენტები რაზე მეტყველებენ? უამრავი რა გვია საერთო პრეცედენტი, ჩვენი პრეცედენტი, ჩვენ რუსეთ იგივე სტრასბურგის სასამართლომ რუსეთს დააკისრა საქართველოს სასარგებლოდ გადაეხადა დეპორტირებული ქართველების ფული. სადაა? დღემდე არ გადაუხდია. არა, უამრავია, ხადარკოვსკიზე დააკისრა სასამართლომ მილიარდობით გადახდა ფული. არ იხდის, რუსეთი არ იხდის ამ ფულს. ანუ ჩვენთვის ახლა ერთი არის კონკრეტული ადამიანების ბედი და მართლაც ძალიან მტკივნეულია. მეორე არის პოლიტიკური შეფასება, რუსეთი არ იხდის ფულს და აი რუსეთი რა ცუდია, რა თქმა უნდა ესეა. მაგრამ რო არ იხდის, რამდენი მოლოდინია ახლა ხალხისა და რამდენი გულაცრუება შეიძლება იყოს. ამიტომ მეერე წავა სასამართლო დავები რატო არ იხდის, მაგრამ რუსეთი უტიფარი სახელმწიფოა, ვერავინ მასზე ვერ ახდენს სერიოზულ თუ შეიძლება ითქვას გავლენას. ამიტომ ჩვენ გვჩება ხელში სერიოზული სიმბოლური წარმატება.
რაში შეიძლება გამოვიყენოთ ეს სიმბოლური წარმატება ბატონო ზაპატა რომ რაღაც უფრო სოლიდურში გადავქნათ ეს ჩვენი მინი წარმატება თქვენი აზრით რაში შეიძლება ეს ეროვნული წარმატება სასამართლოდ გადაწყვეტილება უკვე არის კანონი. შესაბამისად ჩვენ უკვე როცა ვამბობთ სიტყვაზე ოკუპირებული ტერიტორიები და როგორც ეს არის ჩვენ კანონზე დაფუძნებული საქართველოს კანონმდებლობით, აი მე ხშირად როცა სტატიებს წერ მაგალითად ან უცხოელების ყოველთვის საქართველოს კანონმდებლობით დადგენილია რომ ეს ტერიტორია ოკუპირებული. გვაქვს კანონი ოკუპირებული ტერიტორიები. ეხლა მე შემიძლია ჩავწერო რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით არის ოკუპირებული ტერიტორიები. არა მარტო შიდა ქართული კანონია ასეთი, რომელიც ცulis ამ ტერიტორიას ოკუპირებულ, არამედ სტრასბურგის სასამართლოს ცulis ამ ტერიტორიებს ოკუპირებულობად. ვიღაცა იტყვის რომ მე რა, ანუ რას მოგვიტანს ეს? ნუ რა თქმა უნდა საჭიროა ბრძოლა გაგრძელება. ანუ ეს ნაბიჯი რო არ ყოფილიყო ეს, უფრო ცუდი იქნებოდა. ეს არის და ამაზე შეიძლება დაეყნოს შემდგომი დეოკუპაციის პოლიტიკა. უბრალოდ რაც მე მაწუხებს და ვამბობ ყოველთვის რომ დეოკუპაცია არ ნიშნავს კონფლიქტის მოგვარებას. კონფლიქტის მოგვარება სულ სხვაა და დეოკუპაცია სულ სხვაა. 2008 წლამდე ოკუპაცია არ იყო. ჩვენი კანონმდებლობით რუსეთზე მინიჭებული ქონდა სამშვიდობო ძალების ყოფნა როგორც ხინვალის რეგიონში, ისე აფხაზეთის ტერიტორიაზე. და რა, ანუ 2008 წლამდე რა, კონფლიქტი არ იყო. ანუ ის რომ დეოკუპაცია მოხდეს და ჯარები გავიდეს კიდევაც ღმერთმა ქნას გამოვიყენოთ ეს. პირადად ჩემთვის როგორც ადამიანს რომელიც 30 წელი ამ სფეროში მუშაობ, ეს ჩემს საკმარისი არა და ჩემთვის ახლა იმდენად არ მიხარია ეს, რაც მაყოფილი ვარ ამითი. იმიტომ რომ მე შეიძლება ჩვენ დაგვიდგეს 2008 წლამდელი პერიოდი. ანუ როგორია რომ ყველაფერი მოგვარდება როგორც კი გავა რუსის ჯარები. ამიტომ ორხრივი მომენტი აქვს. ერთი არის დეოკუპაცია, მეორე არის კონფლიქტის მოგვარება. შესაბამისად ჩვენ ამ თემას გამოვიყენებთ, რაცა მოახდინოთ დეოკუპაცია, ანუ 2008 წლამდე დავიდეთ უკეთეს შემთხვევაში. მაგრამ 2008 წლიდან უკან 90-იან წლებისაკენ საჭიროა მუშაობა, ქართულ საზოგადოების, აფხაზებთან კონტაქტები, ოსებთან კონტაქტები. იმიტომ ისე გამოვიდა, რომ თითქოს და მთავარი კონფლიქტი, მთავარი მომენტი არის ეს გადაწყვეტილება. ეს არის კარგი მომენტი, მნიშვნელოვანი მომენტი, სტრატეგიული მომენტი, მაგრამ არა საკმარისი მომენტი. იმიტომ აქ კიდე ბევრი მუშაობაა საჭირო. აქ არის სწორედ იგივე რა თქვი ბრძანეთ უკვე იგივე ჰააგის სასამართლო. ჰააგის სასამართლო აი ჰააგის სასამართლოს რო დაუბრუნდეთ რა პროცესია იქ სამართალ წარმოება იქ ჰააგის სასამართლო უფრო მაღალი დონეა კიდე თუ წალევინის ანგარიში არის პრინციპული მნიშვნელობის პოლიტიკური დოკუმენტი სადაც აღწერილია რა მოხდა სინამდვილეში ევროპული გაგებით ევროპის კავშირი ამას დაეთანხმა მიიღო ეს დოკუმენტი როგორც მართლის მნიშვნელოვანი პრინციპში ევროკავშირის ინიციატივით შეიქმნა ეს კომისია და ეს არა ეს ტალიავინი ისე კი არ ჩამოვარდა ციდარმა ევროკავშირმა დაავალა თუ ევროკავშირი ჩაერთო ყველაფერი საბოჯავში რო თქვა ეს ბუღალტერიამდე დადის უხეშად რო თქვა ევროკავშირმა გააჩერა კონფლიქტი სარკოზი იყო ჩამოსული ამიტომ ევროკავშირი ეკისრება ვალდებულება რაში დაიხარდა ფული როგორ წავიდა ამიტომ რაში რატომ თავიდან სარკოზი არა ევროკავშირის სახელმწიფოში რუსეთს თქვენ შეგაწყვეტინებთ თქვენის ნებართვით ბატონო პაატა თქვენ სარკოზი გაიხსენეთ და რამდენიმე თვის წინ გამოქვეყნდა მისი წიგნი მისი მემუარები, სადაც ის ესეთ ფრაზას აჟღერებს. პუტინი დათანხმდა, რომ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ტერიტორიების მომავალი სტატუსი უნდა განსაზღვრულიყო ჟენევაში რუსულ-ქართული მოლაპარაკებების ფორმატში. ამ გეგმა სააკაშვილმა გააფთრებული წინააღმდეგობა გაუწია და მოლაპარაკების ფორმატიდან მე-7 პუნქტი საკუთარი ხელით ამოშალა. შედეგად რუსეთმა აღიარა სოხუმისა და ცხინვალის დამოუკიდებლობა. აი ამას როგორ შეაფასებდით თქვენ ბატონო პაატა საინტერესოა. ახლა თემიდან თემაზე გადავდივართ, მე არ მაქვს პრობლემა, მე შემიძლია ნებისმიერ თემაში გამოყვეთ, სადაც ჩემი კომპეტენცია და ეს იყო ძალიან სერიოზული გამოწვევა. იმიტომ რომ მანამდე აგვისტოში იყო მოგეხსენება და ივნისში ჩამოვიდა ჩვენთან მაშინდელი გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი, დღევანდელი პრეზიდენტი შტაინმაიერი და შტაინმაიერში გეგმა არსებობს, ესეც ცნობილია, ჩამოიტანა სამკალათიანი გეგმა, სადაც ჩადებული იყო დიალოგი, ურთიერთობები, ეკონომიკური საკითხები და ბოლო კალათი იყო თუ შეიძლება ასე თქვას, სტატუსის განსაზღვრა. და ამიტომ როცა სარკოზი მუშაობს ამ 6 პუნქტიან გეგმაზე და მოსკოვშია მან შესთავაზა პუტინს და მედვედევია მოგეხსენებათ მაშინ პრეზიდენტი პუტინის საგარეო საქმეთა მინისტრი საქმეა ბოდიში პრემიერ-მინისტრი შესთავაზა რომ მოდი ამ უკვე შტაინმაიერის გეგმა რომელსაც ქართველები მეტნაკლებად ეთანხმებიან ვაქციოთ ამ შეთანხმების ნაწილად და მე-6 პუნქტად ჩაიწერა შემდეგი პოზიცია რომ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერით სამშვიდობო პროცესების განხორციელება სტატუსის დადგენა
ანუ რაც სტაინმარკ და ჩვენ თანახმანი ვიყავით. უცებ ჩამოვაქვს მოსკოვიდან ეს 6 პუნქტიანი გეგმა სარკოზის თბილისში 8 აგვისტოში, 12 აგვისტოს ხდება ყველაფერი ესა და უცებ სააკაშვილი შლის სტატუსს ამბობს მე არ მჭირდება თქვენი დახმარება, მე თუ გავარკვევ აფხაზებთან სტატუსო. და ეს დაიხვია ხელზე რუსეთმა. როცა თქვა რომ ადრე თანახმა იყო სააკაშვილიო რომ ქვია სტატუსი იყო გასასრული იყო არა ჩემი რუსეთის ჩართულობით არამედ საერთაშორისო თანამედროვე ჩართულობითო ეხლა თქვენზეც კი ამბობს უარსო და ამიტომ ეს გამოიყენა საბაბად აბსოლუტურად აბსოლუტურად უტიფრად გამოიყენა საბაბად რომ ქართველები უარს ამბობენ სტატუსზე ამიტომ ისინი შეიძლება კიდე განახორციელონ მათ აგრესია სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის მიმართულებით და ამიტომ ვითომ დაასწრო მოვლენებს და იმასაც იმეორებდნენ რუსები ხშირად ცეცხლის გამოუყენებლობაზე არ განაცხადა სააკაშვილმა თანხმობა, ხო? არა, მან ცეცხლის ძალის გამოყენებაზე მან და რა საუბარი, ეს ჟენევაში ახლა საუბარი. ჟენევის ფორმატში მიმდინარეობს ძალის გამოყენებაზე. ბარემ ტერმინი ვახსენე სამხრეთ ოსეთი. სტრასბურგის გაწყვეტილებაში ყველგან ნახსენებია მხოლოდ და მხოლოდ სამხრეთ ოსეთი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არავით არის სამაჩაბლო და არავით არის მხოლოდ ცხინვალის რეგიონი. იქ არის რამოდენიმე ნახსენები ცხინვალის რეგიონი და ესა ქვია წილადი სამხრეთ ოსეთი, მაგრამ ეს არის როცა ციტირებენ ქართულ დოკუმენტებს. პოლიტიკურად როგორ იკითხება ეს ბატონო პაატა? არა ეს საქმე ისაა რომ არც მე არ მომწონს ეს ტერმინი მაგას მოდი შევრაზი და მოყოლებული მოდი ყველა საერთაშორისო დოკუმენტში წერია ეს ცოტა სასაცილო და უცნაურია ჩვენ რო ამას ახლა უარყოფთ იმიტომ რომ მაგას 2018 წლის რეზოლუციაში პარლამენტის რეზოლუციაში წერია რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს ჯარები ცხინვალის რეგიონიდან და რუსეთის ექსპერტებმა დაგვსინეს. ბოდიშიო ვერ გავიგეთ ეს ცხინვალის რეგიონი სადღაა გვაჩვენეთ ეს გლობუსზეო. ანუ ყველგან წერია სამხრეთ ოსეთი და ყველა ეს კაკარასაც ქვია შერეულთა კომისია 2008 წლიდან მოყოლებული ეს ყველა ათეულობით ასეულობით დოკუმენტებში წერია მხოლოდ სამხრეთ ოსეთი და მას შემდეგ რაც ქვია მე როცა ვიყავი ქვია მასში სახელმწიფო სტრუქტურებში მე ვიყენებდი ამ ტერმინს ვიცოდი რომ ეს წერია საერთაშორისო სამართალში და მე როცა მოვედი შეცვალეს პოზიცია ძალიან სასაცილო მომენტი იყო, როცა ბახტაძე იყო პრემიერ-მინისტრი, მერკელი იყო ჩამოსული თბილისში და პრესკონფერენცია ჰქონდა და მერკელი როცა ლაპარაკობდა ამ რეგიონზე, სულ სამხრეთ ოსეთს ახსენებდა და ისა ქვია, პასუხობდა ბახტაძე ცხინვალის რეგიონია და ადამიანს არ იცოდა რა ხდება უცხოელი ვიღაცა ჟურნალისტი მაგრამ ვერ მიხვდებოდა რას გულისხმობდა ან ბახტაძე ან მერკელი თითქოს სხვადასხვა რეგიონებზე ლაპარაკობდა იმიტომ რომ ის არც ერთი არ ახსენებდა მეორე ტერიტორიასაც ამიტომ ესეთი რაღაცები ლაფსუსები რაც ახალი ხელისუფლება რომ მოდის პროექტთან ვინაიდან არ აქვს მაგას პოლიტიკური განათლება და წარსული ამიტომ მათ არიციან და ვიღაცა თუ შეიძლება ასე ითქვას რჩეველი რაღაცას ისა ქვია უკანახებს და ამას იხსენებენ და უკვე სტრასბურგის სასამართლომ ცალსახად დაადგინა რომ რეგიონს ქვია მხოლოდ სამხრეთ ოსეთი და მეტი არაფერი ეხლა ვინდა არ გინდა იმის არ იყოს ეხლა როგორ დაიწყო ომი აწი უკვე როცა შემეკითხებიან ვინ დაიწყო ომი ვეუბნება წაიკითხეთ სტრასბურგის გადაწყვეტილება თუ რატო იძახი სამხრეთ osets წაიკითხეს სტრასბურგის გადაწყვეტილება ანუ ბ პოზიციებში უკვე რა თქმა უნდა ასავარია როდის დაიწყო ომი პირდაპირ წერია რომ ვინაიდან საქართველოს ქვია ეს არის მეათე ისა სკოლიოა ვისაც აინტერესებს შეუძლია შემოწმები სიტყვები მეათე სკოლიოში არის ესეთი პოზიცია რომ ვინაიდან სარჩელი შემოიწერა საქართველოს უწერია საქართველოს თავაზობს რომ საომარი მოქმედებები დაიწყო 7 აგვისტოს ჩვენ კაფიოთ ვამბობთ რომ ხას უსვავენ რომ რუსეთმა თავის აგრესიის რეალიზაციის განხორციელება დაიწყო 8 აგვისტოს ამიტომ იგივე ნაციონალური მოძრაობის ეს კიდე ესეთი მითი რომ თითქოს დაიწყო 7 აგვისტოს არ და 7 აგვისტოს ისა ქვია გრიგოლ ვაშაძე დასეინოს ცხინვალში ეძებს იმას ჩოჩიებს რუსეთის მოქალაქე იმ დროს ხო ამიტომ და მერე დაჭიდათ მათ რათა გაგაცაღაცეები ქონოთ აი უკვე სასამართლომ კანონის დონეზე დაადასტურა დააკანონა რომ ომი დაიწყო მიშელ ბარაკი ხა მინ დაიწყო ომი დაიწყო 8 აგვისტოს და ესეც დამდი ყველა ფრაზაში მას აქვს 8-12 აგვისტო და ბარემ რატო ამოაგდო 8-12 აგვისტო ამას მნიშვნელობა აქვს ეს არის არ ვიცი ხა გახსოვთ თუ არ გახსოვთ როცა ნაციონალური მოძრაობის დროს ერთხელ ევროვიზია რომა სიმღერების კონკურსი გააგზავნეს სიმღერა სადაც პუტინზე იყო ლაპარაკი და არ უნდათ პოლიტიკა და ამოაგდო ევროვიზია მე სიმღერა ხო და ახლობთ ეს მომენტი გააკეთა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ როცა შეიტანა სარჩელი სტრასბურგში მან ადამიანის უფლებების დოკუმენტში ჩავდა პოლიტიკური მომენტი. თუნდაც რომ გაეპარებინა. არ გაეპარი. რეზუმირება რომ მოვახდინოთ აი ამ თემის და გადავიდეთ თქვენის ნებართვით ასევე ტალავინის დასკვნაზეც. ანუ ეს არის ადამიანის უფლებების დარღვევის მასობრივი დარღვევის შეფასება
რაც გამოიხატა ეთნიკურ წმენდაში, რაც გამოიხატა წამებაში, გადაადგილების შეზღუდვაზე, ასე შემდეგ. სტრასბურგის სასამართლომ ეს ხალხი ცნო მსხვერპლად და შესაბამისად რუსეთს დააკისრა კომპენსაციის გადახდა. არ მომხდარა ამ დოკუმენტით 2008 წლის ომის სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება. მეთანხმებით ამაში ბატონო პაატა? არა, ეს არ სამართლებრივი არის, ეს არის მხოლოდ ჰუმანიტარული შეფასებაა. ჰუმანიტარული. ისინი რასაც ამბობენ დანარჩენზე, ომის დღის დაწყებაზე, სიტყვაზე, არა, ესენი იმეორებენ ტალიანის ანგარიშიდან. ანუ ტალიანის ანგარიში არსებულ ფორმულას მათ ეს არ გამოუძიებიათ, რაც წაიკითხეს, ის გადმოიტანეს. კი ბატონო. და ეს დააკანონეს შესაბამისად. მათთვის იმ დამაჯერებელია ტალიანის კომისიის ანგარიში, რომ დააკანონეს მათი მიგნებები, თუ შეიძლება ასე. ეს ეხება როგორც სახელწოდებას რეგიონისას, ეს ეხება როდის იქნა დაწყებული ომი და რა პროვოცირებამ განახორციელა ომის საომროქმედების განხორციელება. სამი პოზიცია გადმოტანილია იქიდან, რომ ამ სასამართლოს ამაზე არ მსჯელი, ანუ მათ არ უკამათიათ ამაზე. როდის დაიწყო ომი, ვინ დაიწყო და ქვია, სათხდებოდა ყველაფერი ეს. დანარჩენი უკვე მათ გთქვეს, რა კი საქართველოს დაუბრუნდა 8 აგვისტოდან ომი რო დაიწყო, ჩვენც ვამბობთ, სასამართლო ამბობს, მართლა დაიწყო 8 აგვისტო 12 აგვისტომდე იქ ორი ქვეყნის ჯარი იყო იმ ტერიტორიაზე. საქართველოს ჯარი და რუსეთის ჯარი. და ისინი ედაებოდნენ ერთმანეთს გავლენების სფეროს და ეფექტურ მმართველობას ამ ტერიტორიაზე. ამიტომ ჩვენ სასამართლოს არ აქვს საშუალება დავადგინოთ, რომელი მხარე რას ჩადიოდა. ამიტომ მას შემდეგ რაც ქართულ ჯარები გავიდნენ ტერიტორიიდან და დადგა მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ჯარები, ეს არის 12 აგვისტო, 12 აგვისტო რაც ხდებოდა დღემდე სიტყვაზე უხეშად, მაგრამ იქედა იმ პერიოდში 12 აგვისტო მოყოლებული რაც იქ ხდება, ყველაფერი რუსეთია პასუხისმგებელი. და მანამდე პაატა, მინდა კითხოთ ასევე ტალავინის დასკვნაზე, წინა ხელისუფლება რამდენიმე წლის განმავლობაში მიზანმიმართულად თუ შემთხვევით ეს უკვე მსჯელობის საგანია, არ თარგმნიდა ამ მეტად მნიშვნელოვან დოკუმენტს. არც ევროკომისიის წარმომადგენლობა თარგმნიდა, ხო? პრინციპში ამდენადაც მე ვიცი, რუსებსაც სრულად აი იმ პერიოდში არ გადაუთარგმნია. ეს იყო გარკვეულწილად იმის შიში, რომ ის დოკუმენტი არ უნდა გამხდარიყო ხელმისაწვდომი ფართო საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ იქ რაღაც ისეთი რაღაცეები იყო ნახსენები, რაც პრინციპში სახარბიელო მდგომარეობაში არ აგდებდა წინა ხელისუფლების პოზიციებს. ხო. მაგრამ მე ვთარგმნე მე ეს დოკუმენტი. ეხა უკვე ნათარგმნია, მაგრამ მე რამდენიც მახსოვს 2012 წლამდე ეს არ უთარგმნია. მე თარგმნე 2012 წელს, როგორც კი დავინიშნე სახელმწიფო მოხელედ, მაშინ თარგმნე, რათა ქართველებს გქონდეთ თავისუფლურ ენაზე საშუალება წაიკითხონ ეს დოკუმენტი. თანაც უნდა ეს უნდა ეთარგმნა სახელმწიფო ბიუჯეტს. მე შემეძლო ვიღაცა არასამთავრობოთვის მეთხოვა და სხვა ქვეყნების ფულით მეთარგმნა არა, იმდოდა რომ სახელმწიფო ეთარგმნა, ეს პრინციპული იყო, ამას ჩემს მნიშვნელობა ჰქონდა და ამიტომ სახელმწიფო თარგმნა და დადო და უნდა წაიკითხოს ყოველმა 1200 გვერდია და ცოტა ეს სასამართლო დადგენილება განაჩენი ეს არის 300 გვერდიანი, 280 გვერდია. პლუს ეს პრეს-რელიზი 300 გვერდამდე ადის და ნუ და ეხლა ინგლისურად აი თუ არ თარგმნის არავინ, ისევ ჩვენ თარგმნით. პრობლემა არა, ვინმე ვთხოვთ და თარგმნით, ძალიან უნიკალური დოკუმენტია. იმედია თარგმნია. თუ არ თარგმნის სახელმწიფო თუ არ თარგმნის თავის სახელმწიფო ენაზე ამ დოკუმენტზე ძალიან ცუდი ნიშანი იქნება, როგორც მაშინ იყო. ეხლა თარგმნილია და დევ სამინისტროს შერიგების სამინისტროს წაიძე და 1200 გვერდიანია, მაგას ვისაც აინტერესებს წაიკითხავს. იქ ჩანს ყველაფერი, იქ ჩანს როგორც პირველში რუსული მხარის პრობლემები და პასუხისგებლობები, ისე ქართული მხარისაც, აფხაზური მხარის, ოსური მხარის და საერთოდ და იქ აღნიშნულია კიდევაც რომ მარტო, ნუ იქ ფართომასშტაბიანი იმაზე ნახსენებია, რომ ფართომასშტაბიანი სამხედრო მოქმედება პრინციპში დაიწყო ქართულმა მხარემ და ამას სააკაშვილიც აღიარებდა. მაგრამ ასევე ნახსენებია რომ მხოლოდ ამ დაწყებით არ უნდა შემოიფარგოთ, იმიტომ რომ იმას წლების განმავლობაში წინ უძღოდა ძალიან ვრცელი პერიოდიო და აქ ეს ძალიან კარგად არის ხაზგასმული. დიახ. გესმით ჩემი ხვა? კარგად მესმის, კარგად. კი ბატონო, კი ბატონო. ასევე მე მინდა ბატონო პაატა კითხოთ ჰელსინკის კომიტეტზე და მის დასკვნაზეც, რომ ის ანგარიშზეც თუ პრინციპში თქვენ ალბათ საქმის კურსში იქნებით, რომელიც გამოაქვეყნეს 2011 წელს და აი ეს ესეთი რაღაცა უამრავი მოწმისა და სავარაუდო დანაშაულების მსხვერპლთა ინტერვიუებზე დაყრდნობით ნორვეგიის ჰელსინკის კომიტეტი ასკნის, რომ საქართველოს ხელისუფლებას წინა ხელისუფლებაა ნახსენები 2011 წელია, არც უნარი და არც სურვილი არ გააჩნია ჩაატაროს ეფექტური გამოძიება იმ დანაშაულების დასადგენად, რომლებიც საერთაშორისო სისხლის სამართლის იურისდიქციაში
შედის და რომელიც სავარაუდოდ ჩადენილი იყო 2008 წლის აგვისტოს ომის დროს და შემდეგ. აი ამ ანგარიშში თუ ხართ გაცნობილი და როგორ შეგიძლია ეს შეაფასოთ? ეს ძველი ანგარიშია, მაშინ ბევრი ანგარიშები დაიწერა, მათ შორის რა თქვენ წაიკითხეთ ეს პატი პოზიცია ხა დღეს სიმართლე გითხრათ ახლა ჩემზე უფრო კაცრი მოკრიტიკე ნაციონალური მოძრაობის არ ვიცი ვინ შეიძლება ყოფილიყო კიდე სულ აკრიტიკებდი, მაგრამ დღეს როცა ახლა სხვა ხელისუფლება უკვე 8 წელია მარტო წასულ ხელისუფლებას ლაპარაკი პოლიტიკურად არასწორია, იმიტომ რომ იმის გამოსწორება შეიძლება და მე მოვედი თუ არა მაშინ ვთარგმნე დოკუმენტი, ხო? არ დაველოდე რომ აი რა სუდები არიან ნაციონალური მოძრაობა და რატო არ თარგმნე დოკუმენტი. თარგმნე დავდე, ვისაც გინდა წაიკითხეთ. ახლა რაღა დროს ისაა. ანუ ისევ და ისევ თუ არ ნაციონალური მოძრაობამ თავის სასარგებლოდ გააკეთა გამოძიება. მან გამოიძია ტალევნის ანგარიშამდე ერთი თვით ადრე საქართველოს ხელისუფლებამ გამოაქვეყნა თავის ანგარიში, რომელსაც ერქვა შემდეგ ძალიან უცნაურად, რომ რუსეთის აგრესიის გამოძიება 2008 წლის აგვისტოში. ანუ პირდაპირ შეაფასეს მოვლენები. ანუ სათაურში უკვე. თათაურშივე და უკვე ჩანს რომ ეს დაახლოებით ისეა რომ რუსეთს მიიღო გამოძიება ჩაეტერებინა საქართველოს აგრესია აგვისტოს ომში. ხა უწირებას გავაკეთებ თვარის გრავიტაციის გავლენა 2008 წლის აგვისტოს ომში. ანუ წინას როცა ტალევნის ანგარიში არ წერია ამ ტიპის არაფერი ისინი იძიებენ რა მოხდა აგვისტოში და ვინა დამნაშავე. ჩვენთან უკვე წინასწარ და ესა ქვია იქნა მოზებნილი დამნაშავე და მის აგრესიაზე იყო აგებული უკვე რაც იყო რეალობა. ნამდვილად რუსეთის აგრესია იყო ცალსახე, მაგრამ იქ არ იყო გამოძებული რამ განაპირობა რუსული აგრესია, რას ვაკეთებდით ჩვენ. წინა პირობები და ხელს, როგორ ვეწინააღმდეგებოდით. ჩემს მართლა არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, მინდა ეწყო ომი, სასაცილოც კია. ტალევის დასვენს ხო წერია კიდევაც, რომ ანუ საქართველოს მხრიდან აი ეს ფართომასშტაბიანი ოპერაციის დაწყება ასევე იყო არაპროპორციული იმის საპასუხოდ, რაც ვითარდებოდა იქ 7 აგვისტომდე დიდი ხნის განმავლობაში, ესეც წერია. კასეტურ ბომბებზე თუ წერია ბატონო პაატა ტალევის დასკვნაში? კასეტურ ბომბებზე გამოიძიებს ხოლმე ჰააგის სასამართლო და ჰააგას იქნება. იმიტომ რომ ვრცელდება სხვადასხვა ინფორმაცია, რომ იმ ზონაში დღემდე ძალიან ბევრი კასეტური ბომბაა და ეს პრინციპში მათ არ ქონდათ ამ გამოძიების საშუალება, ამიტომ ვერ დაადგენენ ამას. მე ეჭვემპარება, რომ ჰააგის სასამართლოც ეს ბოლომდე დაადგენს რატომ? თუ სტრასბურგის სასამართლოს იურისდიქცია ვრცელდება როგორც რუსეთზე, ისე საქართველოსზე თანაბრად, რატომ? იმიტომ რომ საქართველოს და რუსეთის არიან ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფოები, სტრასბურგის ჰააგის სასამართლოს არის გაეროს სასამართლო, ყველაზე უზენაესი, უმაღლესი, შეიძლება ამას მაღალი არის, მაგრამ რუსეთი არა მიერთებული რომის სტატუტს. ანუ რომის საფუძველზე არსებობს სტრასბურგის სასამართლო. ანუ რუსეთი არ არის ვალდებული ითანამშრომლოს ჰააგასთან, როცა ვალდებული ითანამშრომლოს სტრასბურგთან. და ითანამშრომლა რაღაც ფორმებით. ბატონო პაატა, რუსეთმა რატო დაგვასწრო 2008 წელს რატო მიმართა პირველმა უშიშროების საბჭოს, გაეროს უშიშროების საბჭოს, რომლის მუდმივი წევრიც არის პრინციპში და ესეც ხო არ იყო სააკაშვილის ხელისუფლების მხრიდან ერთგვარი დაგვიანებული რეაქცია? არა, არა მგონია ჯერ რუსეთი უშეფრთო წევრია თვითონ და შესაბამისად მართავს პროცესებს. ესე იულია რა, მან ვინმე დაასწროს უშიშროების საბჭოს წევრ სახელმწიფოს. მათთან შედის ის კი არა და თუ მე დავინახე რომ შემოდის ქართველები აპირებენ რაღაც შემოწერას, ეს წუთიდან დავასწრებ, პრობლემა არ მაქვს. ვიდრე იქავარ, შიგნით ავარ და ვხედავ, მე თუ ფანჯიდან ვიყურები და ვხედავ ვიღაც შემოდის ჩემთან სახლში, მე უკვე ვიცი რომ ჩემთან მოდის. მან არის ის რომ ეს დავინახე. დაახლოებით ეს მომენტია. მან მათ ქონდათ საშუალება და აქ განსაკუთრებული მას რო ხედავ, ქვია, ნაციონალური მოძრაობის ბრალს, მით უმეტეს რომ იგივე 11 ეს მაგალითად აი სტრასბურგსო დაუბრუნდეთ 11 აგვისტოს შეიტანა განაცხადი სტრასბურგში. ცოტა უცნაურია, ამიტომაც არ უცნაურია რომ ეს 8-12 აგვისტო ამოვარდა, იმიტომ პოლიტიკური იყო აშკარად სარჩული ქონდა და ამიტომ ძალიან კარგად დააფიქსირა სტრასბურგმა რომ შემოპარებული იყო ადამიანის უფლებებით პოლიტიკური თემა. ამ ფონზე 9 აგვისტოს 7-ში ხამ 7-დან 8-ში ხამით იწყება ეს პროცესები. სააკაშვილი ჩუმათა 8 აგვისტო გადის, ომი მიდის, გაგანია ომია, 9 აგვისტო გადის და 9 აგვისტოს 7 საათზე, 5 საათზე უბრალოდ 17 საათზე პრეზიდენტი აცხადებს საგანგებო მდგომარეობას. უცნაური მოვლენა, გამოუგნებელი მოვლენა. მას ჯერ კიდე იმედი აქვს და რუსები ამდენს ატყუებენ. ესე იგი, ლაფშუნა უშო ვეშევით რუსები რო იტყვიან. ატყუებენ რომ შენია, ნუ გეშინია რაღაც, ანუ იმდენად გააბრუეს თუ შეიძლება ასე თქვას, გიპნოზით ნაციონალური მოძრაობა და 9 აგვისტოს მხოლოდ 7 საათზე ღებულობს გაწყვეტილებას, მაშინ ხდება რუსეთმა მოატყუა. მანამდე მთელი 7
7 8 9 აგვისტო ალხეინათა გონია რომ რუსეთი ეთამაშება 9-ში 5 საათზე ხებულ საგანგობო მდგომარეობაზე ერთი დღის შემდეგ 11 დეკემბერი 11 აგვისტო აქ გვიან მიიღო გადაწყვეტილება 9-ში და მეკო ძალიან ადრე ჯერ კიდევ ომი დამთავრებული არაა და 11 ქვია აგვისტოს შეაქ სარჩელი სტრასბურგში გაბრაზებული გამწარებული ემოციური უწევ ის ასე კი ფიქრობს ისე შეაქ სარჩელი სტრასბურგში რაც ეხლა მე რა თქმა უნდა ნელა-ნელა შეივსო მაგრამ ანუ აშკარად ჩანს რომ 2-3 დღე მაინც მოეცალა როგორ დამთავრდებოდა საუბარი მოქმედებები ხელი რას მოეწერებოდა როგორ მოეწერებოდა და ასე შემდეგ მე ყველაფერი ჩვენ უკან გვიბრუნდება იმიტომ რომ ძალიან ნაჩქარევი იყო ერთი შემთხვევაში იყო ძალიან გვიანებული საგანგებო მდგომარეობა ანუ ომის რეალური გამოცხადება და ომის გააზრება და მეოთხეში ძალიან ადრე იყო ის პროცესები რომელიც 2-3 დღის შემდეგ დაწყებული იყო ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ მე მინდა გითხრათ რამდენად იმპულსიური და არა თქვათ ასე არა ადეკვატური ქცევები ქონდა ხელისუფლებას იმ დროს ისიც გვახსოვს პრინციპში წაგებული ომი როგორ გვაზეიმეს და ბოლო კითხვა ბატონო პაატა აშემილი არ დაგისვათ თქვენი აზრით როგორ უნდა მოხდეს 2008 წლის აგვისტოში განვითარებული მოვლენების გარშემო დისკუსია მსჯელობა შეფასება გადაფასება რათა სამომავლოდ არ განმეორდეს მსგავსი ტრაგედია და რა თქმა უნდა რათა არ დაზიანდეს ჩვენი სახელმწიფო ეროვნული ინტერესები. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ხო? აი ის რიტორიკა და ის რომ ვინ დაიწყო ომი და აი აქამდე ამის დაყვანა რეალურად ეს ხო ნაციონალური მოძრაობის ესეთი ტაქტიკა იყო და პრინციპში ისეთი ფართო მასშტაბიანი მსჯელობა ამ თემის გარშემო მაინც ვერ ხერხდება ბევრი მიზეზის გამო. აი თქვენი აზრით სად არის გამოსავალი? არა, გამოსავალი ის არ უნდა შეგვეშინდეს მსჯელობის და დებატებისა. ეხლა ნაციონალურ მოძრაობამ და ევროპულმა საქართველომ იმ დროს ერთად იყვნენ. კარგად იციან რა მოხდა სინამდვილეში. კარგად იციან. ამიტომ როგორც კი ამ მათ კარებს მივახლოვდები, როგორც და 2000 როცა მოიწვა 8 აგვისტო მას ხდება ხოლმე რაღაც ისეთი აქვე, ხო? უცებ უკრაინის ტელევიზიიდან, როგორც Google-ის საათიდან გამოხდება ხოლმე სააკაშვილი და რაღაცას დაარტყავს პენალს, ახალ პენალს 8 აგვისტოზე და არიქა აფორიაქებს, ჯობია გაჩუმდნენ. ჯობია. მაგრამ რა კი გამოხდებიან ესე Google-ივით და რაღაცას იტყვიან, მე ხდება რეაგირება და არ უნდა გვეშინოდეს ლაპარაკის. ძალიან მნიშვნელოვანია. მსჯელობა. მე არ მეშინია მომავალში რაღაცა ჩავიდეთ. ეს პრობლემა არაა. პრობლემაა ის, რომ ოსემა ხო იციან კარგად რა მოხდა სინამდვილეში. ისინი იქ იყვნენ ცხინვალში. აფხაზებაც იციან ყველაფერი ეს. ამიტომ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ შერიგებაზე და იგივე ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენაზე, არა, ჩვენ როგორ ვაპირებთ ამის გაკეთებას თუ ბოლომდე სიმართლეს არ ვლაპარაკობთ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ჩვენ აფხაზები და ოსები გვიყურებენ ჩვენ, მათ სულაც არ ეხატებათ გულზე რუსეთი, აფხაზების განსაკუთრებით. მაგრამ ესე საქართველოს ვერ ხედავენ უკეთეს გამოსავალს. ვერ ხედავენ. და ამიტომ უნდა ვაჩვენოთ ჩვენ რომ საქართველოს მსჯელობს ამ თემებზე, მას ტკივა ეს თემები, რაც მოხდა. ამიტომ ეხლა მაინც ეხლა სტრასბურგის სასამართლო, რა კი კანონი მიიღო, კანონის ზონეზეა სასამართლო, სასამართლო ხოლმე კანონებს გამოსცემს, სხვას არაფერს. მით უმეტესად საერთაშორისო სასამართლო. იქ უკვე წერია სახელი სამხრეთ ოსეთის, წერია როდის დაიწყო ომი, წერია როგორი პროცესებით დაიწყო ყველაფერი ეს. იმიტომ რომ არ დეთოგვიან ეს ხალხი კომპენსაციას მიიღებენ, არ მიიღებენ სამწუხაროდ თუ არ ერთად დაგვიფაროს, მაგრამ ჯობია მიგავ. როგორც კი ეს ხალხი კომპენსაციას მიიღებენ, ეს თემა დაიხურება ადამიანის უფლებების კომპონენტია მიმართულებით. საბოლოო შეგვჩება ხელში უნიკალური დოკუმენტი. თუმცა შეიძლება მსჯელობა. ამიტომ ნუ გვეშინია ქართველებს ერთმანეთს გულახდილად ველაპარაკოთ, ღია საჯოთ, აი ტელევიზიებით ველაპარაკოთ, არა მარტო დახურულ სივრცეებში. კონფლიქტებს სხვადასხვა შრეები გააჩნია. არის რუსეთ-საქართველოს ყველაზე სერიოზული კონფლიქტი, ყველაზე კომპონენტი. მე მოყვება მას ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური და შიდა ქართული მომენტებია. ჩვენ ერთმანეთთან გვიჭირს ლაპარაკი, როგორც კი იტყვი რომ, აი როგორც კი გამოქვეყნდა დოკუმენტი ნაციონალურ მოძრაობა თქვა, აი ხო ხედავთ, აქ არ წერია, რომ ვინ დაიწყო ომი, არა წერია, რომ ვინ დაიწყო ომი, განმეორებულია ტალიაvinis ანგარიში. არაფერი ტრაგედია მასში არაა, ნუ ეშინიათ. მთელი პრობლემა არის ის, რომ მათ წააგეს ომი. ამიტომ რა კი წააგეს ომი, ვიღაცამ არ უთხრას, რომ შენ რას იწყებდიო, თუმცა არაფერი ტრაგედია ვამბობ, არ არის ვინ იწყებს ომს, ამაზე არავინ არ ჟის. სოფლიოში არ არსებობს ომის გამო, დაწყების გამო დასჯა, მაგრამ რა კი წააგეს, მას ქვეყანაზე მეტად არჩევნები ადარდებთ. და არჩევნებში თუ ვიღაცა წინ დაახვედრებს, რომ შენ დაიწყე ომიო, ამაზე ამიტომ თემა სოფლიო მიცის ვინ დაიწყო ომი, საქართველოშია მარტო საკითხი. და ამდენი წელი გავიდა. არა, ეს არ არის მართლა არ არის თემა მთავარი. და როგორ მინდა გადავაგოთ, იქნებ ამ სასამართლომა დახუროს ეს თემა, რა მორჩა გათავდა და თქვა და დავხუროთ და შემდეგ ვილაპარაკ. ურემი რომ გადაბრუნდება, გზამერი გამოჩნდება, არის მშვენიერი ქართული ანდაზა. გადაბრუნდა ეს ურემი და გამოაჩინა სასამართლომ რაღაცები. ეს არ ნიშნავს ერთმანეთს უწყალთ ეს სასამართლოს განაჩენი თავში, არა. დავხუროთ და
გურძე დავდო და სხვა რაღაცებზე ვილაპარაკოთ. როგორ ვიპოვეთ საერთოდ და აფხაზებთან და ოსებთან. ჩემთვის ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს მაგალითად. მაგრამ როგორც ვატყობ, მე მეშინია რომ ეს გადაწყვეტილება კაფეოდ გამოკვეთა რუსეთის აგრესია და რუსეთის როლი ცალსახად. მე მეშინია რომ ის პარტია, ის ხალხი, ის მოაზროვნე ადამიანები, ვინც ფიქრობენ რომ ყველაფერში დამნაშავეა მხოლოდ და მხოლოდ რუსეთი და აფხაზებს და ოსებს არავინ არაფერს არ ეკითხება, მათი პოზიციები ძლიერდება დღეს, მათი არგუმენტები ძლიერდება დღეს. ხო, აი თქვენ სწორედ აღნიშნეთ, კონფლიქტის მერე ამდენი ხანია გასული და ჩვენ რეალურად ჩვენ დამოკიდებულებაში ოსები და აფხაზები არ ყავს მიჩნეული როგორც მხარეთ. ეს ისე დამკვიდრდა და ისეთი კონიუნქტურა შეიქმნა, რომ დადის რუსულ-ქართულ კონფლიქტთან და მათი იგნორირება ხდება, ხო, ოსების და აფხაზეთის. და ესეც პრინციპში ისეთი მომენტია. არა, ხო იყო ესა. ვიდრე ჟვანია ცოცხალი იყო, ჟვანია ელაპარაკებოდა, იგივე კოკოითა ხელი აქვს მოწერილი ჟვანიას, ჟვანიას ერთ-ერთი ბოლო ხელმოწერა იყო, სწორედ სიკვდილამდე რამოდენიმე ხნით ადრე მან ხელი მოაწერა კოკოიցთან ძალის არ გამოყენებაზე ერთ დოკუმენტს ჩასული იყო სოჩაში. ანუ შევნაძე ხო აწერდა და აწერდა ხელს აფხაზებთან ოსებთან დოკუმენტებს. არითარი პრობლემა არა, ეს მეტყველებს უმეცრებაზე, უვიცობაზე, არაკომპეტენტურ და არაფერზე მეტყველებს საერთოდ აზრი არა ხალხი ვინც ამბობს რომ შეიძლება მათთან ლაპარაკი, იმიტომ რომ კვიპროსზე ელაპარაკებიან მხარეები ერთმანეთს. ყველგან ელაპარაკებიან მხარეები ერთმანეთს, კონფლიქტის მხარეები. სას არ ელაპარაკებიან პრობლემებია, აი ყარაბაღში პრობლემა. და ახდებოდა მოლაპარაკებები და მოხდა გადაწყვეტილების მიღება უკვე ძალისმიერი მეთოდებით და მეხლა ის მხარე რომელიც არ უარზე იყო ლაპარაკზე დღეს განიცდის რომ იმას უარესი მიიღო ვიდრე შეიძლება და მოლაპარაკებები დაეთმო მაგალითად ომით მოუწია დათმობა. ანუ ამ ფონზე რა თქმა უნდა მოლაპარაკების ალტერნატივა არ გააჩნია. მთელი მსოფლიო ამაზეა აგებული მოლაპარაკებებზეა აგებული. მაგრამ ჩვენ რა უნდა უთხრათ აფხაზებს და ოსებს როცა ერთმანეთს ვერ ვილაპარაკებთ. ერთმანეთს ვერ ვილაპარაკიან ნორმალურად კი ბატონო. რატო ნახეთ აი კონსტიტუციის სრულებებზეც კი როცა პარლამენტში უნდა ველაპარაკებოთ ერთმანეთს, გამოვედით გარეთ და საელჩოში ველაპარაკებთ. დიდი მადლობა მელექშებს, რა თქმა უნდა, მადლობის მეტი რა ეთქვით მათ, მაგრამ მათთან შევათანხმეთ 120-ზე, ხო? როცა თუ შეგიძლია შეათანხმო, რაღა გარეთ გამოდიხარ, პარლამენტი მაგიტო გაქვს, რომ შეხვიდე და იქ ილაპარაკო და შეათანხმო. ანუ რა დღეს ხდება? ელჩებთან დავდივარ და იქვე კამათებით ერთმანეთს, ოპოზიცია და ხელისუფლება. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ქართველებს არ შეძლოთ უნარი ერთმანეთთან იპოვონ საერთო ენა. და ეს ქართველები იპოვიან საერთო ენას აფხაზებთან და ოსებთან. ამიტომ ძალიან მე მადარდებს რომ ჩვენ არ ვიცით როგორ მოვაგვაროთ კონფლიქტები. ჩვენ არ შეგვწეს ეს. მხოლოდ ჩვენი სიმართლეა მთავარი და სხვისი სიმართლე არ არსებობს საერთოდ ბუნებაში. ბატონო პაატა, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, მეტისმეტად საინტერესო და კომპეტენტური ანალიზისთვის. მადლობა, ჩვენ პატივია. მე კიდევ მინდა დავემშვიდობო ჩვენ მაყურებელს ორ შაბათამდე, მადლობა ყურადღებისთვის.